საღამოს პიკი საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათ სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია დავით სიხარულიძე, საქართველოს ატლანტიკური საბჭოს დამფუძნებელი. დათო მოგესალმებით, მადლობთ რომ მოხვედრით ჩვენთან. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. პიკის საათი. აქტუალური დღის წესრიგი, სასარგებლო ინფორმაცია, ახალი ინტერპრეტაციები, აზრთა მრავალფეროვნება. საღამოს პიკის საათი. საღამოს პიკის საათი. დავით პაიჭაძესთან ერთად. პაიჭაძესთან ერთად. სამშაბათ დღეებში 17:00-სა და 5:00-ზე. ტალღაზე FM 102.4. 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი სტუმარია დავით სიხარულიძე, ატლანტიკური საბჭო. ჩვენი გაცემის თემატიკაც ატლანტიკურია. მოგეხსენებათ, დღეს გავრცელდა ინფორმაცია საქართველოს შესახებ მიღებულ კომუნიკაზე, მიიღო კი ეს კომუნიკე ჩრდილოატლანტიკურმა ალიანსმა. მოგეხსენებათ, ალიანსმა ასევე მონტენეგროს შესთავაზა გახდეს ნატოს წევრი. არ ვიცი ეს მოსაოდნელი იყო თუ არა, იმიტომ რომ საქართველო თავისი შიდა პოლიტიკური ცხოვრების წყალობით რაღაცა არ უტყური მოწყდა, მაგრამ ნაკლებად ინტერესდება საერთაშორისო პოლიტიკური დღის წესრიგით და მისი მოქალაქეების ყურადღება აკლდება ამ დღის წესრიგს. ამიტომ ცასთი ამბები, შეიძლება ესენი მწიფდეს, ინფორმაციაც იყოს მანამდე, მაგრამ აღარ ხვდება ხოლმე ესეთ მეინსტრიმულ საინფორმაციო, ძირითად საინფორმაციო ველში. და გვეჩვენება, რომ ეს რაღაც როგორ ზაფხულში თოვლი ისე ჩამოვარდა ცხადი, ეს ასე არ არის. მოდი მე მოკლედ ვიტყვი კომუნიკაზე 200 სიტყვას და მე თქვენ გადმოგცემ სიტყვას უფრო ვრცელი კომენტარისათვის. ვარშავის სამიტისთვის ნატო საქართველოსთან პოლიტიკური და სამხედრო თანამშრომლობის ახალ პრაქტიკულ გზებს შეისწავლის. ეს არის ნათქვამი 28 წევრი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრების კომუნიკეში, რომელიც მიიღო ჩრდილოატლანტიკურ ალიანსმა. ისინი შეახსენებენ საზოგადოებრიობას, რომ 2008 წლის ბუქარესტის სამიტზე ნატო შეთანხმდა, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი და მიიღებს მაპს, როგორც ამ პროცესის განუყოფელ ნაწილს. დღეს ისინი კვლავ ადასტურებენ ამ გადაწყვეტილებას, ისე როგორც შემდგომ გადაწყვეტილებებს. ისინი მიესალმებიან იმ მნიშვნელოვან პროგრესს, რომელსაც საქართველო მიაღწია 2008 წლის შემდეგ და საქართველოს ურთიერთობა ალიანსთან შეიცავს ყველა პრაქტიკულ ინსტრუმენტს, რომელიც საჭიროა საბოლოო წევრობისთვის მოსამზადებლად. ეს წერია კომუნიკაში. და მინდა სწორედ ამ ბოლო წიანდებას მოვეჭიროთ ახლა და ეს განმარტოთ სიტყვა ყველა ფაქტებით. ანუ საქართველოს ურთიერთობა ალიანსთან შეიცავს ყველა პრაქტიკულ ინსტრუმენტს, რომელიც საჭიროა საბოლოო წევრობისთვის მოსამზადებლად. ეს წიანდება ფორმულირებულია გასაგებად და ამავე დროს დიპლომატიურად და ვფიქრობ, რომ ინტერპრეტაციას საჭიროებს. 2491-2492-9292 ჩვენი ნომრებია. დღევანდელი კომუნიკე, გარდა იმისა, რომ ვთქვათ, ალიანსმა 2009 წლის მერე შემდგომ პირველი გაფართოების ტალღა, ანუ პირველი გაფართოება ხდება 2009 წლის შემდეგ მონტენეგროს მიწვევით, რაც არა თუ ადასტურებს ღიაკ არის პოლიტიკას, არამედ აი პრაქტიკული ნაბიჯია უკვე და ალიანსის წევრი გაისიდან 29 წევრი ეყოლება ალიანს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მონტენეგროსშიც არისო ერთგვაროვანი ვითარება და იქაც საკმაოდ ძლიერია რუსული პროპაგანდა და იყო დიდი ხნის განმავლობაში სირთულეები ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება საქართველოსთან დაკავშირებით კომუნიკეს, ამ კომუნიკეში, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არის ხაზგასმული ის, რომ ალიანსი კიდევ ერთგული არის ბუხარესტში მიღებული ვალდებულებებს, რაც თავში გულისხმობს იმას, რომ საქართველო გახდება ნატოს წევრი და ასევე ხაზგასმულია ის, რომ საქართველო იგივე წერია, რაც წერა ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილებაში, რომ გაწევრიანების სამოქმედო გეგმა იქნება საჭიროა გაწევრიანების სამოქმედო გეგმის მიღება. მაგრამ ამასთანავე წერია, რომ არის ყველა მექანიზმი იმისათვის, რომ საქართველო მოემზადოს წევრობისთვის. და ეს ყველა ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ტექნიკურად შეუძლია უკვე ნატოს წევრობისთვის მზადება იმ არსებული მექანიზმების, რომელიც მას აქვს, პოლიტიკური იქნება ეს, სამხედრო თუ სხვა. გარდა ამისა, კიდევ საინტერესოა ის, რომ ნატოს ცენტრის გახსნა, შეფასებისა და წვნის ცენტრის გახსნა აძლევს საქართველოს საშუალებას, რომ
უფრო დიდი შინაარსით შეავსოს ეს ცენტრი, ვიდრე თავიდან იყო ჩაფიქრებული და სწორედ ამ სამხედრო და პოლიტიკური თანამშრომლობის გაღრმავების გზებზე იქნება სწორედ დღეიდან ვარშავის სამიტამდე საუბარი. მე ვფიქრობ, რომ ეს ხსნის ახალ შესაძლებლობებს, ჩვენ შეგვიძლია უფრო გავაფართოვოთ, პრაქტიკულად გავზარდოთ ნატოს ყოფნა საქართველოს ტერიტორიაზე და ასევე უფრო უკეთესად გამოვიყენოთ ყველა ის მექანიზმები, რომელსაც ნატო იძლევა ჩვენი შეერაღებული ძალების, ჩვენი უსაფრთხოების სისტემის შემდგომის სრულყოფისთვის. აი ეს არის გარდა ამისა ძალიან სერიოზული დიდი ნაწილი ეძღვნება საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას ამ კომუნიკეში. ის აღნიშნავს რუსულ ოკუპაციას, გმობს ამ მოუწოდებს რუსეთს, რომ გაიყვანოს შეერაღებული ძალები, არ აღიარებს რუსეთის მიერ დადებულ ხელშეკრულებებს დე ფაქტო მთავრობებთან და არც მის აღიარებას ამ ოკუპირებული ტერიტორიებისა დამოუკიდებელ სახელმწიფოებად. და ეს კიდევ ერთხელ კაფიოდ ხაზგასმით და ცალსახად არის აღნიშნული ამ კომუნიკაში. გმადლობთ. როდესაც ვაპარაკობთ თემაზე, რომ საქართველოს შეუძლია ამოქმედოს ყველა ის მექანიზმი, რაც გასაწევრიანებლად არის საჭირო, ცოტა უჩვეულო თუ უცნაურად მოჩანს ეს თინათქომი, იმიტომ რომ აქამდე განარასაკეთებდა ქვეყანა, ხო? აქამდეც არა, ეს კითხვა არის, არა რიტორიკული კითხვა, რეალური კითხვა არის, იმიტომ რომ ის რომ საქართველოს აუცილებლად გახდება ნატოს წევრი, ჩვენ გვითხრეს 7.5 წლის წინათ და ეს არც ისე პატარა დრო არის. ოსოს თუ გადავავლებთ ნატოს გაფართოების უახლეს ისტორიას, თვალს 7.5 წელი ქვეყნებს ყოფნიდათ იმისთვის, რომ გაეკეთებინათ განაცხადი ნატოს წევრობისთვის და გამხდარიყვნენ შემდეგ ნატოს წევრები. ამისთვის ყოფნიდათ და ჩვენ ვთქვათ, თუ ფორმალურ საფეხურებს და ფაზებს შევხედავთ ნატოში გაწევრიანებისა, შეიძლება ითქვას, რომ ეს 7.5 წელი თითქმის ადგილზე ნაბიჯით დავდიოდით. ლაპარაკი ფორმალურ საფეხურებზე და არა იმაზე, რაც ასაც საქართველოს ასრულებდა აქამდე. ბატონო დავით, მოდი ორ ნაწილად გავყოთ ეს თემა. ერთი გახლავთ პოლიტიკური გადაწყვეტილება 28 ქვეყნის, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი და მეორე გახლავთ საქართველოს ასე ვთქვათ, მოქმედებები, საქართველოს მიერ გატარებული რეფორმები, საქართველოს მიერ გაწეული ძალისხმევა იმისათვის, რომ ქვეყანა გახდეს ნატოს წევრი. რა თქმა უნდა, პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღებისას ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვიტყოდი, გადამწყვეტიც არის ქვეყნის მიერ გატარებული ქვეყნის ძალისხმევა იმისათვის, რომ გახდეს ნატოს წევრი, მაგრამ გეოპოლიტიკას თავისი მნიშვნელობა აქვს და იმის მიხედვით, თუ რამდენად ასე ვთქვათ ახლოს არის ნატოს ევროპის გულთან ქვეყანა, მით უფრო ასე ვთქვათ დიდი ალბათობა და ადვილია პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება. როგორც ჩანს, ეს კონსენსუსის შენების სტადიაშია. ამ შემთხვევაში საქართველოს რაც შეუძლია გააკეთოს, ეს არის რომ იყოს ასე ვთქვათ თითიც საშვენებელი ხუთოსანი მოწაფესავით, შეასრულოს ყველა ის მნიშვნელოვანი, გაატაროს ყველა ის მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელიც ნატოში გაწევრიანებისთვის არის საჭირო. პირველ ყოვლისა, მე და ამას ხაზი გაუსვა, რომ ეს რეფორმები და ამ კომუნიკაციის ხაზგასმულია და მითითებული ამ რეფორმებზე, როგორც არის დემოკრატიული ინსტიტუტების გამტკიცება, სიტყვის თავისუფლების უზრუნველყოფა, უსაფრთხოების სექტორის შემდგომი რეფორმირება, შეერაღებული ძალების მოდერნიზება, ეს პირველ რიგში არ გვჭირდება ნატოში გასაწევრიანებლად, ეს პირველ რიგში გვჭირდება იმისათვის, რომ კონდეს ნორმალური ქვეყანა, კარგი ქვეყანა. და ეს მხოლოდ ამის შემდეგ არის მნიშვნელოვანი, რომ ნატოში გასაწევრიანებლად. ამიტომ პოლიტიკური გადაწყვეტილების იმის თაობაზე, რომ საქართველო გახდეს ნატოს წევრი, პოლიტიკური გადაწყვეტილების მოსამზადებლად არის გაძლიერება ჩვენი ძალისხმევის, საჭირო გაძლიერება ჩვენი ძალისხმევისა ამ რეფორმების გასატარებლად და ამასთანავე მეტი პოლიტიკური, საგარეო პოლიტიკური აქტიობა, მეტი ჩართულობა, მეტი აქტიური მოქმედებები იმისათვის, რომ საქართველოს უსაფრთხოების თემები იყოს საერთაშორისო უსაფრთხოების დღესასწაულში. მადლობთ. მოდი ახლა შევხედოთ საკუთრივ საქართველოს პოლიტიკას ამ მხრივ.
ჩვენ სანამ კომუნიკე გამოქვეყნებოდა და მე არ ვიცოდი თქვენ ისოდეთ რომ აპირებდნენ ამის გაკეთებას თუ არა. არა, კომუნიკა საერთოდ ყველა საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრის შემდეგ ხო ლაპარაკი არის საქართველოს საქართველოს ამხელა დიდი ნაწილი მიეძღვნა, რაც თქვა სხვა კომუნიკეებს თუ შევადგენთ. რითი ახსნით? მე ვფიქრობ, რომ ეხა განსაკუთრებული ყურადღება საქართველოს რუსეთთან ურთიერთობების დაძაბვის, უკრაინაში დაწყებული საბრძოლო მოქმედებების შემდეგ, ყირიმის ოკუპაციის, აღმოსავლეთ უკრაინაში სამხედრო აგრესიის შემდგომ და განსაკუთრებით ახლა, როდესაც კიდევ უფრო დაიძაბა ნატო რუსეთის ურთიერთობები ამ თურქეთ-სირიის საზღვარზე მომხდარი ამბების გამო, საქართველოსთვისაც ეს მთლიანობაში დიდი უფრო სერიოზული მიდგომაა რეგიონული უსაფრთხოებისადმი და არის ეს შეგრძნება, რომ საქართველოსთვის მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს უსაფრთხოების თემატიკაც იყოს წამოწეული. მე ვფიქრობ, რომ ეს ერთ-ერთი მიზანი იყო. მე გონი, რომ ასევე მზადება ეს ვარშავის სამიტისთვისაც და ვარშავის სამიტისთვის სწორედ ეს საგარეო საქმეთა სამინისტრების შეხვედრის კომუნიკის ის ნაწილი, რომელიც მოუწოდებს, უბრალოდ მიზნად ისახავს, რომ მოიფიქრონ დამატებითი მექანიზმი პოლიტიკური და სამხედრო თანამშრომლობის გახანგრძლივებისათვის, სწორედ ეს არის მითითება იმისათვის, რომ ეს მაქსიმალურად ინტენსიურად იქნას გამოყენებული. ეს ფინდა მოიფიქროს ორივე ჩვენც და მათ, ისევე როგორც სხვა შემთხვევაშიც, მაგალითად ამ საწნელი ცენტრის შემთხვევაშიც, ეს იდეა საწნელი ცენტრის ჩამოყალიბებისა არის მნიშვნელოვანი, მაგრამ ვის იდეა იყო და თავში ეს არის ასევე მე როგორც ვიცი ნატოელების იდეა, მაგრამ მხარდაჭერილი იყო ქართველების მიერ, მაგრამ ახლა მნიშვნელოვანია, რომ აი სწორედ აი ესეთი ინიციატივები შეიძლება იყოს მნიშვნელობას მოკნებული და შეიძლება გახდეს უაღრესად მნიშვნელოვანი. დამოკიდებულია იმაზე, თუ მიმღები ქვეყანა და ნატო როგორი შინაარსით შეავსებენ ამ აი ესეთი ტიპის ინიციატივებს. იქნება ეს ნამდვილად მნიშვნელოვანი? ვფიქრობ, რომ ახლა ის ნაბიჯები, რომელიც გადადგმული არის ნატოს მხრიდან ამ საწნელ ცენტრთან მიმართებაში, მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზულია და ნაბიჯები არის. ეს გახლავთ აი სწორედ ის ამოცანები, რომელსაც ეს ცენტრი შეასრულებს. მე არ მინდა ზედმეტ ტექნიკურ დეტალებში წავიდე, მაგრამ ეს ისე ხო, დიახ, გამოიყო საჯაროთაც არის, არაფერ დაფარული არ არის. ამ რამდენიმე დღის წინ სწორედ ნატოს ელჩი საქართველოსში და ნატოს ძირითადი გუნდის წევრები გამოვიდნენ და სწორედ ძალიან დეტალებში, ტექნიკურ დეტალებამდე ჩავიდნენ იმასთან დაკავშირებით, თუ რა იქნება ამ ცენტრში. და მე მოხარული ვარ, რომ სწორედ აი ესეთი ინიციატივა წამოვიდა ნატოსგან, რომ ეს რეალური შინაარსით შეავსეს ეს ცენტრი, რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი შეერაღებული ძალების მომზადებისთვის, მათი ბრძოლის უნარიანობის გამტკიცებისთვის და მათი თავსებადობის ასამაღლებლად. ასევე ეს ცენტრი იქნება გამოყენებული არამხოლოდ საქართველოს შეერაღებული ძალებისთვის, არამედ ნატოს წევრი სხვა ქვეყნების ქვედანაყოფებით შეიძლება პერიოდულად, შეიძლება კიდევ დაგეგმილია, რომ პერიოდულად ჩამოვიდნენ და ამ ცენტრში მოემზადონ სხვადასხვა მისიებში წასვლამდე. აჰა. მეცხადე მაქვს კითხვა, რა შეუძლია საქართველოს შესთავაზოს ნატოს კიდევ რა შინაარსით, რო თქვენ თქვის არ იყოს დატვირთონ ეს თანამშრომლობა მომავალ დროში, მაგრამ ამ ვიდრე ამ საკითხს შევეხებოდეთ და მინდა ეს თქვენ თქვათ, როგორც არამხოლოდ როგორც ატლანტიკური საბჭოს დამფუძნებელმა, არამედ როგორც შეერთებულ შტატებში საქართველოს ყოფილმა ელჩმა და თავდაცვის ყოფილმა მინისტრმა, ვინც ეს პრობლემატიკა იცის ახლოს და კარგად. თუმცა მე ახლა გავჩვენებდი, რომ სმენელი გვერეკავს და მოდი მოვსმენთ, მოიმარჯვეთ, გამარჯობა, გისმენთ. მოგესალმებით ბატონ დავით, მოგესალმებით ბატონ დავით, ერთი ესეთი კითხვა მაქვს. რუსეთმა განაცხადა, რომ ჩვენ ნატოს გაფართოებას უპასუხოთ არ დატოვებთ და რაც კი შესაძლებელი იყო ჩაედინა. კიდე რას უნდა ველოდოთ ახლა უკრაინაში განავითაროს კიდევ მოვლენებს თუ რა უნდა გააკეთოს კიდევ ისეთი, რომ გვიპა უპასუხოს ნატოს? მადლობთ. კი ბატონო, სპეციალი გულისხმობდა კრემლის პრეზიდენტის დიმიტრი პესკოვის განცხადებას, რომ შეუძლებელია პასუხი არ მოხვეს ნატოს გაფართოებას მოსკოვის მხრიდან. ხო, მართალი ბრძანდებით, ესეთივე პოზიცია ქონდათ ნატოს გაფართოების ყველა
ტალღასთან მიმართებაში და ბუნებრივია ხო რა ბუნებრივია რომ ესენი რაღაც ასეთ მოკლევადიან ძირგამომთქო ქმედებებს ახორციელებენ თუმცა მე ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში მათი პასუხი მნიშვნელოვანი არ არის ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია ის თუ რამდენად გაერთიანებულია თავისუფალი სამყარო და რამდენად თანმიმდევრული და მიზანმიმართული ერთიანი სტრატეგიული ხედვა აქვს და სტრატეგიული ხედვის აღსრულების თანმიმდევრული გეგმა. როდესაც ესეთი გეგმა არსებობს, როდესაც ესეთი სტრატეგიული ხედვა არსებობს, მაშინ სწორედ აი რუსეთის ძალისხმევები ამ მიმართულებით სუსტია ხოლმე. მე ვეთანხმები სმენელს ბატონო სწორად თქვა, რომ რაც მავნებლობა შეძლო გააკეთებინა, თითქმის ყველა მავნებლობა აკეთებული აქვს. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ყველაზე ძიმი არის ის, რომ საქართველოს ტერიტორიის ნაწილი არის ოკუპირებული, ასევე ოკუპირებულია ყირიმი, საბრძოლო მოქმედებების წახალისება მიმდინარეობს აღმოსავლეთ უკრაინაში, ეს არის ყველაზე ძიმე, რაც რუსეთმა ჩაიდინა, მაგრამ ამასთანავე არსებობს, ვიცი თქვენ, რუსული პროპაგანდა, რომელიც არ შემოიფარგლება მხოლოდ საქართველოს ან უკრაინის რუსული პროპაგანდა დაახლოებით რამდენიმე მილიარდ დოლარს ხარჯავს რუსულ პროპაგანდაზე მოსკოვი და ეს პროპაგანდა ძირითადად ემსახურება იმ თავისუფალი სამყაროში განხეთქილების შეშფოთების შეცბუნების შეტანას სხვადასხვა საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხთან დაკავშირებით. ერთი სპეციალისტ გამარჯობა. გამარჯობა. დიახ. რა გააკეთა ისეთი ალბანეთმა და ახლა ჩერნოგორიამ რაც ვერ გააკეთა დემოკრატიის შუქურაწოდებულმა საქართველომ რომ ისინი უნდა მიიღონ აგერ ჩერნოგორია ალბანეთი მიიღეს და ჩვენ არ ყებულობენ ბარემ თქვათ რა პირდაპირ რომ ერიდება ნატოს რუსეთისა და ჩვენ არ მიგიღებენ ნატოში საერთოდ არადროს. А, карги, ერთი კითხვაც. გამარჯობა. მოგესალმებით. მე ძალიან შეშფოთებული ვარ იმით, რომ საქართველოში ძალიან მიდის პროპაგანდა. ნატო საწინააღმდეგოდ მომრავლებული არიან რუსეთუმები, ეგრეთ წოდებული გროზინები. დღეს მე ერთ-ერთ არხის გადაცემას უსმენი და გაუგნებული დავრჩი ერთი და იგივე ვრეკას და ესე იგი იგინებიან და ნატოს ის შეურაცხყოფას აყენებენ, რა გვეშველება საქართველოს აი ამ მხრივ, რომ მომძლავრებული ასეთი აგიტაცია ჩვენთვის საწინააღმდეგოდ ნატოსი. აა, კარგი, ეს რუსული პროპაგანდის თემა ერთია და წინამსმენელის, მოგესალმებით, მამაკაცმენელის რეპლიკას შევერთებ ერთ ფაქტს, ხო? აა, მოგალთათ საქართველოს დიდი ხანია მონაწილეობს ავღანეთის მისიაში, დიდი ხანია თავის ჯარისკაცებს აგზავნის იქ და 10-ზე მეტი ადამიანი ჩვენ დაგვეყოფა ავღანეთში. მონტენეგრო, ну, მონტენეგროს მოსახლეობა ნაკლებია საქართველოს, ასე მილიონიც კი არ არის, როგორც ვიცით, ნახევარი მილიონიც ცოტა მეტია. ავღანეთის მისიაში მათ ყავდათ გაგზავნები 31 მოსამსახურე და ნუ 4 გაგზავნა მე კიდე აპირებდა 4-ის გაგზავნას. და ამ დროს საქართველოს ჩვენ ვიცით, რომ ნატოს ეგიდით მეომარ არაწევ ქვეყნებს შორის ყველაზე მრავალრიცხოვანი კონტინგენტის პატრონია. და ბუნებრივია გიჩნდება კითხვა რომ აი რა დამსახურება აქვს მონტენეგროს ისეთი რა გააკეთეს მათ ესეთ თქვენ დასწრიში ახსენეთ მოკლედ აღწერეთ მონტენეგროს მიღების მოტივები მაგრამ იქნებ გავშაოთ ეს ამავე და ამავე დროს აი საქართველოს წვლილი ყოველში ერთ ოპერაციაში მაინც რომელიც თვალსაჩინოა აღიარებულია და ამის აღიარება არ მეზრდებათ არც ნატოს ევროპელ წევრებს და არც ამერიკის შეერთებულ შტატებს ამის მიუხედავად პოლიტიკური წინსვლა არ არის. ხო, პირველ რიგში მინდა თქვა, რომ ეს კონდა პასუხი, ეს რუსეთის ფაქტორი და ჩვენ არასოდეს ნატოში არ მეგვიღებენ. ხო, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ეს უნდა რუსეთის პროპაგანდის ერთ-ერთი ამოცანაც ეს არის, რომ ერთი მხრივ, ასე ვთქვათ, ამ სიძულულს თესავენ დასავლური სამყაროს მიმართ, აბსოლუტურად ირაციონალურს. ხშირ შემთხვევაში პარალელურ რეალობასაც კი ქმნიან, ხო? ეს რუსეთის მიერ დაფინანსებული ეს ქართული მედია, ზოგ შემთხვევაში რუსეთს რაღაც ხსნელად წარმოაჩენს და თითქოს აი ეს ალტერნატივა, თითქოს
იმ რეალობაში არ ცხოვრობთ, როდესაც რუსეთს აქვს ოკუპირებული ჩვენი ტერიტორიის დიდი ნაწილი, თითქოს რუსეთი არ იყო ის ქვეყანა, რომელიც ყველანაირად სახელმწიფოებრიობას, ქართულ სახელმწიფოებრიობას ძირს უთხრიდა, თითქოს რუსეთი არ არის ის ქვეყანა, რომელიც სხვა თავის მეზობლებსაც ასევე უმძიმეს პრობლემებს უქმნის და რაღაცა ვითომ ალტერნატიულ რეალობაში სიცრუის რაღაც უნას საბურველში ბურავენ ამას და ქმნიან რაღაც რეალობას, რომელიც სინამდვილეში არ არსებობს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ახლა ჩვენ არ უნდა ავყოთ რუსულ პროპაგანდას, თითქოს რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი ხაზი ესეც არის, რომ საქართველოს არასოდეს ნატოში არ მიიღებენ. არანაირი წინაპირობა იმის, რომ ასე ვიფიქროთ, არ არსებობს. სკეპსისი არსებობს, ხო, სკეპსისის გაჩენა ნიჰილიზმის წარმოშობა. ანუ მოდენ ლოგიჩდება, ხო? არის არსებობს რაღაც ობიექტური საკითხები, რომელსაც პასუხი უნდა გაეცეს. რა შეიძლება, ახლა ბევრი თემა არის, ეს არის დემოკრატიული ქვეყნების კლუბი, აქ ძალიან მნიშვნელოვანი რომ ყარი სტაბილური დემოკრატია იყოს, ერთ-ერთი საკითხი გახსნათ, მე მახსოვს, როცა ალბანეთს იღებდნენ, ერთ-ერთი თემა ისიც იყო, რამდენჯერ შეიცვალა ალბანეთში დემოკრატიული გზით ხელისუფლება. და მაშინ, სწორედ როდესაც მიიღეს, მესამეთი იყო უკვე შეცვლილი. საქართველოში ერთხელ არის ეს ამბავი მომხდარა 2012 წელს. თორემ დადასტურდეს, რომ საქართველოს ეს შეიძლება. ხო, ძალიან მნიშვნელოვანია სტაბილური დემოკრატიის ასე ვთქვათ სახელის დამკვიდრება, ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს სტაბილური პოლიტიკური ელიტა, რომელიც მუდმივად ასე ვთქვათ ეს თავობები მიდიან და მოდიან და დემოკრატიული ინსტიტუტების სტაბილურობა რჩება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ასევე მნიშვნელოვანია ეს რეფორმების გატარება, ინსტიტუციური რეფორმების გატარება და დემოკრატია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან ინსტიტუციური გამყარება ინსტიტუტების არ უნდა, საჯარო სამსახურისა და პოლიტიკური თანამდებობების აღრევა არ უნდა მოხდეს და რაღაცა გარკვეულ შემთხვევაში ეს ძალიან მნიშვნელოვანია, გარკვეულ შემთხვევაში, როდესაც თავრობები იცვლებიან, არ უნდა მოყვეს ამას რაღაც მთლიანად მთელი საჯარო სამსახურის თავიდან ბოლომდე ამოყირავება. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში დემოკრატია არის აი რაღაც ბალანსი პოლიტიკოსებსა და საჯარო მოხელეებს შორის, ხო? ერთ-ერთი განმარტებაც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი სისტემური განმარტებაც ესეთია. მაგრამ საბოლოო ჯამში მართალია, საბოლოო ჯამში მივალთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებამდე, მაგრამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას ჭირდება ის, რომ ეს ჩვენი საკითხები, ჩვენი თემატიკა იყოს აქტიურად წარმოჩენილი ყველა ძირითად პარტნიორ ქვეყანაში. აი მივადექით იმ საკითხს, რომლის შეკითხვათ ქცევაც მე უნდა, ვიდრე სვენები დარეკავდნენ. ცხადია, მათ შეუძლიათ დარეკონ ისევ 249192 249492. მე ვთქვით, აღწეროთ, შეაფასოთ და ახასიათოთ საქართველოს საგარეო პოლიტიკის მინიმუმ ეს მიმართულება. ხო? მიმართულება, რომელიც გულისხმობს საქართველოს ინტეგრაციას ევროატლანტიკურ სტრუქტურებში და გაერთიანებებში. რას აკლებს საქართველოს, თუ აკლებს რაიმე ძალისხმევას? ანაგება არ აკლებს. საქართველოს პრემიერ-მინისტრი გახლდათ პარიზში, კლიმატის ცვლილების სამიტზე ჩასულა, იქ გააკეთა განცხადება უნგრელებმა, თქო რომ საქართველომ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ ეს ნატოს დაუახლოვდეს, მაგრამ არის რაღაცები, რის გაკეთება ჩვენ უბრალოდ არ შეგვიძლია, თუ ჩვენი გასაკეთებელი ეს არ არის და ვერაფერს აქ ვერ ვისამთ. და შეიძლება ითქვას, რომ თუ ჩაუკვირდებოდი ამ განცხადებას, მაინც და მაინც ოპტიმიストური პათოსით ის ახსავსე არ იყო. ანუ პრემიერმა დემოტივაციური განცხადება გააკეთა, შეიძლება ითქვას. არს მეგეჩ თამისტერება დამჭა ძალიან მიზუსტებია. მე არ მახსოვს ეს განცხადება მართალი გითხრათ. აი გუშინ წინ გავრცელდა. ხო. და შინაარსი იყო ესო, საქართველოს აკეთებს ყველაფერს, მაგრამ არის ის, რაც არ არის საქართველოს გასაკეთებელი. ხო, ალბათ იგულისხმა, რომ ჩვენ კი გავირჯებით, მაგრამ იქიდანაც უნდა წამოვიდეს, ან მოწვევა, ან დაახლოების სურვილი. ალბათ ეს იგულისხმა, არ ვიცი. მოგეთ, მაგრამ მე რაღაცები ასე ჩვენ ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენი საქმე არ არის ეს. მისი სიტყვის პათოს შეიძლება დავიდეს იქამდე, რომ ჩვენ ვცდილობთ, მაგრამ არ გვიღებენ. აი აქამდე. ხო, ეს მე ვფიქრობ, რომ რას ვცდილობთ, მართლა ყველაფერს ვცდილობთ, თუ შეიძლება კიდე რაღაცას ეცადოს. მე ხომ, კარგი, აღარ დავშვებ ბევრ კითხვას ერთად. იგი ბატონო, კითხოს, არ, აი ამ თუ შეიძლება. ხო, მე ვფიქრობ, რომ ესე საკითხის დაყენება არასწორია. საქართველომ უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისათვის. ეს ნატოში გაწევრიანება არ არის რაღაც თითქოს რაღაც ამოცანა. ჩვენი ამოცანაა, რომ გქონდეს უსაფრთხო, დაცული და კეთილდღეობაზე ორიენტირებული ქვეყანა.
საქართველოს კეთილდღეობა ეკონომიკურ განვითარება წარმოუდგენელია ნატოში გაწევრიანების გარეშე. Თუ საფრთხეობა არ არის დაცული, არანაირ ეკონომიკურ, ასე ვთქვათ, სერიოზულ ეკონომიკურ წინსვლაზე ჩვენს რეგიონში ალბათ საუბარი ზედმეტია. ეს ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ რეგიონული უსაფრთხოებისა და სტაბილურობისთვის. ჩვენი აქტიობა, საგარეო პოლიტიკური აქტიობის გაათმაგება საჭირო, ეს ჩვენი ამოცანაა ყველაზე მეტად ამ ალიანსში გაწევრიანება გვინდა ჩვენ ქართველებს. და ახლა რაღაც ვიცი ნაწყენის პოზა, მე ვფიქრობ, რომ აქ არასწორი იქნება, ჩვენ მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ ჩვენ საგარეო პოლიტიკური აქტიობის გაზრდის უზარმაზარი პოტენციალი არსებობს, თუ გავითვალისწინებთ იმას, რას ვაკეთებთ. ეხლა ჩვენ შეგვიძლია გაცილებით უფრო მეტი გავაკეთოთ. აქ არ არის მხოლოდ საუბარი ამა თუ იმ კონკრეტული მინისტრის ამა თუ იმ ვიზიტებზე. თქოს ეს ყველაზე მეტად ჩანს, მაგრამ აქ არის უფრო სერიოზული მთლიანად მთავრობის ძალისხმევა. მე იქ გიქცევ დათოს სწორედ თქვენ, როგორც სპანსაც შევახსენ, რომ თქვენ ხართ, თქვენ იყავით საქართველოს შეერთებულ შტატებში, იყავით თავდაცვის მინისტრიც, ეხლაც როგორც აკადემიური წრეების და არასამთავრობო ორგანიზაციის არასამთავრობო სექტორის წარმომადგენელი მუშაობთ ამ საკითხებზე. ამიტომაც თუ საქართველოს თავრობა არ გაიგებს, ეგ მსმენელმა მაინც გაიგოს თქვენგან. გამიმეორებ, ის შინაარსი, რითაც შეუძლია საქართველოს შეავსოს ნატო საქართველოს ურთიერთობები თავის მხრივ. ჩვენ ვილაპარაკეთ ცენტრზე, ცენტრის ფუნქციაზე, ხო? მოდი მსმენელი შემოვიდეს, მაგრამ ჩემი კითხვაც დარჩეს ძალაში. გისმენთ, გამარჯობა. გისმენთ. ბატონო ფიდობისა, ბატონო დავით. გაგიმარჯობა. მესამე ბატონო დავით თუმას და ისმენთ თელი გადაცემა და ხა ისეთი შტაბეჭდილება რჩება, კი გასაგები ნიჰილიზმი და ეს მაგის ამოვიდა იქიდან, რომ მართლაც აი გუძლებია ველოდებით, ველოდებით და რო იყვიან უკაცრავად და ისე რუსულად ნიატვეთ და ნიპრივეთ. ეხლა ამბობენ, რომ კი ბატონო მიგვიღებენ, მაგრამ ასე თქვეს ბევრჯერ არ მოგწეს მაპი, ასე შემდეგ ევროკავშირშიც არ გვიღებენ და რა ვიცი რა მოხდება. რაც შეეხება რუსეთზე წეღამძანეთ, რომ ყირიმის ოკუპაცია იყო, იქ მე მგონი რეფერენდუმი ჩატარდა და ყირიმელი ხალხის ნება იყო, უბრალოდ ისტორიული სამართლიანობა. როდის ჩატარდა რეფერენდუმი, ხო არ გახსოვთ? რეფერენდუმი როდის ჩატარდა? არჩანს მე მგონი ის ძალა, რომ არა, ოკუპაციამდე ჩატარდა თუ მის მერე ჩატარდა რეფერენდუმი? რა მნიშვნელობა აქვს? როგორ არა აქვს უდიდესი მნიშვნელობა? ასაც უნდა იმას აკეთებს და ჩვენ კიდე წაგულეს ერთ-ერთ ტერიტორიას და მე კიდევ იქნება თქვენ ყირიმი მიგაჩნიათ უკრაინის ნაწილად თუ არა? რატომ და როგორ და ნუ ესე იქნება ფაქტიურად ძალა აღმართხნავს როგორიც იყვიან და ჩვენ მაინც მივეღოთ კი ბატონო მეტ ბიჭებს გავაგზავნით მეტი ხალხი დაგვეღუპება და ასე შეიძლება მაგრამ მაინც არ მიგვიღებენ აი ეგ არის უბედურება უკაცრად რუსეთმა რამდენი ბიჭი მოკლა ქართველი თქვენ იცით? ხო? დარისთვის. და როგორ ამბობთ იმას, რომ მნიშვნელობა არ აქვს ყირიმში როდის ჩატარდა ეს რეფერენდუმი? რა რეფერენდუმია ეს, რომელიც ტარდება ოკუპაციის პირობებში? როცა ხალხის ნების გამოხატვაზე საკითხს არ დარდგას, ხო? ჯერ დაიპყრო და მერე ჩაატარა ეს რეფერენდუმი. ეგრე არ არის. გისმენთ, გამარჯობა. ერთი მსმენელიც კიდე. გამარჯობა, გესმენთ ბატონო დავით. აი ბატონო დავით, რა მიზურთა ჩვენ ესე გვამბობთ, რომ ნატო არის შეშედობის გარანტი და სტაბილურობის გარანტი, მაგრამ აი შტაბი ნახო ბრიუსელში შემოთავსებული და ის თვითონ ტერაქტების მომზადება კიდე ბრიუსელში მოხდა, ესე გვერდაიცა თვითონ ბრიუსელმა დედაქალაქმა და მეორე კიდე სტაბილურობის გარანტი რომ არის და აი სადაც ნატოს ჯარები შევიდა ჩრდილოეთ აფრიკაში, ერაყში, მერე აგერ კიდე სხვა ქვეყნებში და ავღანეთში, რამდენად შეიძლება შედობიანი არიან ეს ქვეყნები ვიდრიმის დიქტატორულ რეჟიმების პერიოდში და ვიცი ახლა მას გამართლებასაც მოუწევს და მე არ კიდე ყირიმში ალბათ მგონი ჯერ რეფერენდუმი ჩატარდა და მერე მოხდა მიერთება და იქ ჩავიდნენ კიდე იტალიისა და საფრანგეთის დელეგაციები და არაფერი სტატიამდე არ გამოუწევს საბრალოდ და ალბათ უკვე მიატოვეს ანექსიაზე საუბარი თვით დასავლეთის ქვეყნებში და ალბათ რო არ ჩანჩევეშოთ ესეთ ანექსიურ საპარაკს. ხო, შემდეგ ერთ რამეს დააკვირდეთ, ხო, ნატომ საერთოდ შეიყვანან ჯარები ერთია, მაგრამ ქვეყნები რომელიც ნატოს წევრები არიან, ისინი როგორ გზნობენ თავს? ამას დააკვირდით, ხო? იქ არის თუ არა მშვიდობა ნატოს წევრ ქვეყნებში? ისინი არიან თუ არა დაცულები? ის რომ ბრიუსელში ტერაქტი იყო, ეს ნატოს სისუსტეზე მეტყველებს? თქვენ ამას ამბობთ? მე ამის კომენტარს საერთოდ ჩემი საქმე, ბატონ დავითს გადავცემ და ის გვიპასუხებს. ხო, მეც ალბათ ამას შევხედავდი. ქვეყანა რომელიც შევიდა, ყველა ნებისმიერი ქვეყანა რომელიც შევიდა ნატოში,
ჰქონდა უპრეცედენტო ეკონომიკური და სოციალური განვითარების ინდექსები. ეკონომიკურ განვითარებას თუ შეხედავთ მაგალითად ესტონეთის, დაახლოებით 85 წელს, ხო, როდესაც 99 წელს, როდესაც საბჭოთა კავშირი 88 წელი იყო საბჭოთა კავშირის ეკონომიკური არსებობის პიკი. ხო, ყველაზე მდიდარი იყო 88 წელს. 89 წელს, აი როცა ბერლინის კედელი დაინგრა, ხო, დაახლოებით საქართველოს და ესტონეთს ერთულ მოსახლეზე ერთიანი მსგავსი ტოლი ერთიანი შიდა პროდუქტი ჰქონდა. მას შემდეგ რო შევხედოთ ესტონეთის შიდა პროდუქტს, ძალიან შიდა პროდუქტს და საქართველოსს, უზარმაზარი განსხვავება ახლა, ხო? დაახლოებით 10ჯერ მეტი აქვს თუ არ ვცდები, ხო? ნუ დაახლოებით 25000 ევრო აქვს თუ არ ვცდები ახლა ესტონეთს. ხო, 25000. ეცულ მოსახლეზე? ეცულ მოსახლეზე და საქართველოს აქვს იმავე, ხო, სხვადასხვანაირად თითქოს იმავე მასში, ხო, დაახლოებით 5000. ფარგლებში. ანუ დაახლოებით 5ჯერ მეტი გახდა მისი ეკონომიკური განვითარების ტემპი. 5000 თუ აქვს კიდე კაი 5000 იყო. სხვადასხვა მეთოდოლოგია. ხო, 5000 არ არის ზოგიერთ უმეტეს. $5000 ერთ სხვა მოსახლეზე არ არის ნამდვილად. ხო. ხო, ზუსტად ეხა ციფრებში მე მაპატიეთ, ზუსტად ციფრებს ვერ გეტყვით, მაგრამ ეკა უპრეცედენტო ეკონომიკური განვითარების საფუძველი არის სწორედ ნატოს წევრობა და უსაფრთხოება არის პირველადი და შემდგომ უსაფრთხოების გარეშე ესეთი ეკონომიკური განვითარების განვითარება არ ხდება. სწორედ აი ეს არის მნიშვნელოვანი, როდესაც საუბრობთ რა მოუტანა ნატომ იმ ქვეყნებს, რომლებიც გახდნენ მისი წევრები. ა მეორე კითხვა რა იყო და თო თო ა მეორე კითხვა ჩემი იყო რითი შეიძლება საქართველოს რა შეიძლება ხა ვიცი ანუ კიდე იყო შემდეგ რომ საქართველოს ავტომატის რუსეთს უნდა ჩაუბარდეთ იმიტომ რომ მაინც აღებენ ოკუპირებული ქვეყანაში რეფერენდუმი ძალა აღმარცხნავს რუსეთი ძლიერია ნატოს არ ვენაღლებით და ამიტომ გასაგებია რაც უნდა ხო უკრაინაში ისე ქრესტომათი რეფერენდუმი რომელიც ჩაატარეს ყირიმში თემო სოფლიო მცნო ჯერ ერთი უკანონოდ და მეორე არანაირი ძალის მქონე ის არ არის, იმიტომ რომ ჩატარდა უცხო ქვეყნის შეერაღებული ძალების მიერ ამ ტერიტორიის ოკუპაციის შემდგომ. და ყველანაირი კანონმდებლობის დარღვევით რეფერენდუმი არ შეიძლება ჩაატარო რაღაც კანონ მასე უამრავმა ქვეყანამ შეიძლება ასე ვთქვათ რაღაც სხვა ქვეყნის ტერიტორია დაიპყროს და მერე იქ ჩაატაროს ავტომატის ნულის ქვეშ რაღაც რეფერენდუმი, რომელიც შედეგებსაც გააკალთ. ამიტომ ეს აქ ორი აზრი არ არსებობს და ყველა თანხმდება, ყველა ასე ვთქვათ გონიერი ადამიანი თანხმდება იმაზე, რომ ეს არის ტიპიური ოკუპაცია და შემდგომი ანექსია, რაც მოხდა ყირიმში. ერთი სახალისო ინფორმაცია უნდა გავაცნოთ, მაგრამ სახალისო რუსებს ეხება და ეს მათ არ ვიცი ცინიზმს, არ ვიცი სირეგნეს, არ ვიცი ორივეს ერთად გამოხატავს. არის ეს ტიპი ალექსეი პუშკოვი, გახლავთ საერთაშორისო საქმეთა კომიტეტის თავმჯდომარე რუსეთის პარლამენტში და აი ამ კაცმა მოითხოვა რომ თურქეთი გარიცხონ ნატოდან მაგალითად. ხო, ეხა ჩემი კითხვა არ მინდა დარჩეს უპასუხო. საქართველოს შეტანილი წვლილი კი არა, ანუ საქართველოს შესათავაზებელი შინაარსი, რაცა ღონისძიებები ნატო საქართველოს სამომავლო ურთიერთობაში. როგორ შეიძლება საქართველოს დატვირთოს ეს? მე თქვენ მესამე თვსა ამ კითხვას ყოველწლიურობა და ეკესებ ევროპასუხეთ. ძალის ხმევა არის ძალიან მნიშვნელოვანი. საქართველოს კონკრეტულად გაძლიერდეს საქართველოს ძალის ხმევა. ერთი ნაწილი ამისი არის საშინაო ძალის ხმევა იმისათვის, რომ ეს რეფორმები გატარდეს, სტაბილური პოლიტიკური კლიმატი შეიქმნას, ასე ვთქვათ, არ იყოს პოლარიზაცია საზოგადოების და ასე ვთქვათ, იყოს შეგრძნება იმისი, რომ მშვიდობიანი ცვლა ხელისუფლებებისა არ იწვევს რაღაც ფუნდამენტურ ცვლილებებს ქვეყანაში, რომელიც დემოკრატიული ქვეყნებისთვის არ არის დამახასიათებელი, ხო? ზოგიერთ ქვეყანაში საერთოდ არ ციციან როგორ იწლება მთავრობები, იმდენად სტაბილური პოლიტიკური გარემო არის. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რეფორმები და დემოკრატიული ინსტიტუტების განმტკიცების, თავისუფლების, თავისუფლების უზრუნველყოფის და უსაფრთხოების სექტორის მიმართულებით. მაგრამ ასევე საქართველოსთვის იმენად მნიშვნელოვანია, რომ ეს ძალისხმევა ბევრად უფრო მეტი უნდა იყოს, ძალისხმევა, რომელიც მიმართულია საგარეო პოლიტიკურ ძალისხმევას, ანუ რასაც გულისხმობ. აი ვისთან რა უნდა იმუშაო? მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ
დემოკრატ თქვა საგარეო საქმეთა სამინისტროს გასაკეთებელი, თუმცა მე ვფიქრობ, რომ საგარეო საქმეთა სამინისტროსაც შეუძლია გაცილებით მეტი გააკეთოს ამ მიმართულებით. ეს არის სამუშაო არამხოლოდ მთავრობებთან, არამედ ასევე მნიშვნელოვანია მუშაობა სამოქალაქო საზოგადოებასთან იმ ქვეყნებში განსაკუთრებით, სადაც უფრო სკეპტიკურად არიან განწყობილები ნატოს და ევროკავშირის სწრაფი გაფართოებისთან სწრაფ გაფართოებასთან. აქ არის სამუშაო არასამთავრობო ორგანიზაციებთან, აკადემიურ წრეებთან, პრესასთან, სადაც საქართველო, ვერც ერთ დემოკრატიულ ქვეყანას არ აქვს იმის ფუფუნება, რომ მას ჰქონდეს რაღაც პროპაგანდისტული მანქანა და არც არის საჭირო და მიუღებელია ზოგადად დემოკრატიისთვის პროპაგანდის არსებობა. მაგრამ თანმიმდევრული მიზანმიმართული მუშაობა დღის წესრიგში საქართველოს უსაფრთხოების თემატიკის წამოსაწევად, მის ამ თემატიკის დაკავშირება საერთაშორისო უსაფრთხოების დღის წესრიგთან და სწორედ იმის წარმოჩენა რაოდენად მნიშვნელოვანი იქნება საქართველოში და კონკრეტულად ჩვენს რეგიონში სტაბილურობის მიღწევა ზოგადად როგორ აისახება საერთაშორისო უსაფრთხოებას, ეს არის ამოცანა, ეს არის ჩვენი არამხოლოდ დიპლომატიის, არამედ მთლიანად სამთავრობო ამოცანა უნდა იყოს, სახელისუფლო ამოცანა და ვიტყოდი კიდევ მეტი, საზოგადოების ამოცანა, სწორედ აი ამის წინ წამოწევა და ასევე იმ პრობლემების და იმ თემატიკის წინ წამოწევა, რომელიც დღეს ჩვენს უსაფრთხოებას აქვს, ჩვენ აქ მთელი სპექტრი გვაქვს თემატიკის, აქ არის რა თქმა უნდა რუსული ოკუპაცია, რუსული ზეწოლა და რუსული ჰიბრიდული ომის თეორია, იცით ხო, თქვენ არის აქ ომ ჩვენ ასლენას განუმარტოთ მოდი ხო, რა კომპონენტებიდან რის ჰიბრიდი ხდება, ხო, არამხოლოდ ასე ვთქვათ სამხედრო მოქმედებები, რაც აქამდე იყო ზოგადად მიღებული როგორც ომის განმარტება, რაც 2008-ში მოხდა, თუმცა ეს ჰიბრიდული ტიპის ომი დიდი ხანია მიმდინარეობს, ეს იყო ეკონომიკური სანქციები, ეს გახდათ ემბარგო, ეს გახდათ ქართველი მოსახლეობის გამოძევება, ეთნიკური წმენდები, რუსეთს საერთოდ აქვს ეს ტენდენცია, რომ შეცვალოს რეალობა, ზოგ შემთხვევაში ვირტუალურად და პროპაგანდის გამოყენებით, ზოგ შემთხვევაში პირდაპირ ოკუპირებულ ტერიტორიაზე. ოკუპირებულ ტერიტორიაზე, მაგალითად აფხაზეთში, როდესაც რუსებმა ფაქტობრივად მოახდინეს აფხაზეთის ოკუპაცია და ეს არ მოხდა 2008 წელს მხოლოდ, არამედ მანამდე მოხდა დიდი ხნით ადრე, მათ რეალობას, მათ სცადეს შეეცვალათ რეალობა, უბრალოდ ეთნიკურად გაწმინდეს ქართული მოსახლეობისგან მთლიანად მთელი აფხაზეთის ტერიტორია, გალის რეგიონს თუ არ ჩავთვლით, ხო? და ისე მთლიან რო ახლა შეეცვალეს რეალობა. ხო, 26 აგვისტოს აფხაზეთის და ოსეთის აღიარებას ეგუძღოდა ზუსტად, ხო? ეს ახალი რეალობა. ეთნიკური წმენდა არის მიღებული ფორმა, რომელსაც რუსული სახელმწიფო იყენებდა 19 საუკუნიდან. როგორც ჩანს, ხო? ბევრ ადგილებში ხაღარ მინდა ისტორიული რაკურსი, მაგრამ აი ეს ჩვენთვის იმდენად ტკივნეულია და ასევე უნდა აღვიქვათ ჩვენს საქართველოს 1944 წელს აბა რა იყო ხა ეს გულისხმობ საქართველოს სამხრეთში, ხო, რა თქმა უნდა, მოსახლეობის და ეს რაღაც გადასახლებას ცენტრალურ აზიის რეგიონში. მაგას ვამბობ. ეს ეთნიკური წმენდაც ახლა ცხინვალის რეგიონშიც, აფხაზეთშიც რაც მოხდა, ეს არაფერი სხვა არ არის, თუ არაც ეთნიკური წმენდა. ესეთი ტიპის ეთნიკური წმენდები სხვაგანაც არის ჩატარებული. ჩვენ როგორც ქართველები, ეს ხო დადასტურებული და საერთაშორისო მასშტაბით 90-იან წლებში ჯერ კიდევ ეთოს დოკუმენტებში გაჩნდა ეს ტერმინი ეთნიკური წმენდა, ეს არ არის საექსპერტო ტერმინი, არ არის პოლიტიკური ტერმინი, და შეთანხმებულია პოლიტიკურ ტერმინს მოხდა. და მის ამ ქმედების ამოცანა არის, რომ რეალობა შეცვალოს ადგილზე და თქვას, რომ აქ ქართველები აღარ არის და საერთოდ მოდით ახლა ახალი რეალობები გვაქვს და მოდი ახალ რეალობებზე ვისაუბროთ. მსგავს ხრიკებს იყენებს, მსგავს ტექნიკას იყენებს სწორედ ყირიმთან მიმართებაში, ხო? მისი მთავარი გზავნილი რა არის დასავლეთისთვის. ყირიმის ოკუპაცია, ანექსია მოხდა, ეხა გვაქვს ახალი რეალობა და მოდი ახალი რეალობიდან ვილაპარაკოთ. თუ აი ამ ახალი რეალობების, ასე ვთქვათ, აღიარებას სთხოვს ის თელ ცივილიზებულ სამყაროს და მადლობა ღმერთს, რომ ცივილიზებულ სამყარო ამ ეგრეთ წოდებულ ახალ რეალობებს არ აღიარებს. ჩვენთვისაც ახლა ძალიან მძიმეა, როდესაც ამაზე საუბრობთ, რომ ასე ვთქვათ, აი რუსული პროპაგანდის ერთ-ერთი მთავარი ხაზიც ეს არის საქართველოში, ხო, რომ რაღაც ასე ვთქვათ, შეცბუნება გამოიწვიოს ადამიანებში. საბჭოთა დროს საბჭოთა პროპაგანდას ჰქონდა 4 მთავარი თვისება.
ამბობდნენ ის ხო უარყოფა, დამახინჯება, შეცბურნება და შეშინება. ამაზე იყო დაფუძნებული საბჭოთა პროპაგანდა, ხო? კვლევარები ამბობენ, უარყოფა, ანუ რეალობის უარყოფა, შავზე გეუბნებიან თეთრია, ეს უარყოფა და ესე არ არის. მეორე არის დამახინჯება, ძალიანაც ეს სიტუაციას ამახინჯებენ. ყირიმი იყო ყოველთვის რუსული. რანაირად იყო ყირიმი ყოველთვის რუსული? ხო, სიცრუე. ჩვენაც აღგებლობენ ისტორიის ახსნას. ხო, მაგრამ აი ესე ვიღაცას ეთქვია რაღაც ნებისმიერი მიწის ნაგლეჯზე რომ ვისაუბროთ, რომელიღაცა წელს, რომელიღაცა კონკრეტულ სახელმწიფოს ნაწილი შეიძლება ყოფილიყო ესა თუ ის ტერიტორია, მაგრამ აქ ხო საუბარი რაზეა, რომ პრინციპი რაც შეიქმნა საზღვრების ურღოების პრინციპი. ამ პრინციპს უნდა დამორჩილებოდა ყველა ქვეყანა. მათ შეცვალეს რეალობა და ეხლა ამახინჯებენ ფაქტს. შეცბუნება. ყოველთვის ეჭვი უნდა შეგაპარენ იმაშიც კი, რაც აშკარაა. ხო, რაც აშკარაშიც კი ეჭვი შეგაგდა, ბოლოს შეშინება, რომ თუ თქვა ესე არ იქნება, მე კიდე უფრო არესი შეიძლება დაგვემართოს ჩვენ. აი ეს არის ეს 4 ელემენტზე აგებული რუსული პროპაგანდის მექანიზმი, რომელიც საბჭოთა კავშირის დროსაც გამოიყენებოდა და ეხლაც ჩვენურად გამოიყენება. ამიტომ ჩვენი ამოცანა ამ შემთხვევაში არის შიდა და გარე ძალისხმევის მიმართვა იქითკენ, რომ ჩვენ გავხდეთ ნატოს წევრი, ჩვენ გქონდეს ნორმალური ქვეყანა. ჩვენ საბოლოო ამოცანა არის ის, რომ ჩვენ გქონდეს წარმატებული, უსაფრთხო, დაცული და ეკონომიკური განვითარების გზაზე მდგომი ქვეყანა. ამის მიღწევა შესაძლებელია შიდა სერიოზული რეფორმებით და საერთაშორისო თანამეგობრობასთან ჭიდრო თანამშრომლობით. ამიტომ ძალისხმევა უნდა იყოს უბრალოდ უფრო სერიოზული, ვიდრე აქამდე გვაქვს. ყველა ესეთი განწყობა, რომ თითქოს ჩვენ ყველაფერი გავაკეთეთ, კი ჩვენ ყველაფერი, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დავაკელით ბევრი რამე. ჩვენ შეგვიძლია ბევრად უფრო უკეთესად წარმართოთ ქვეყნის დემოკრატიზაციის პროცესი, ქვეყნის მოდერნიზაციის პროცესი და ჩვენი საგარეო ურთიერთობები. კი ბატონო, გასაგებია. დათო, დიდი მადლობა თქვენ, ჩვენი სტუმარი იყო დავით ციხარაძე, საქართველოს ატლანტიკური საბჭო, ინგა გურგენაძე ხმის რეჟისორი, ნინო რამიშვილი პროდიუსერი, დღევანდელი გადაცემის დავით პაიჭაძე უძღვებოდა პიკისაც. მადლობა მსმენელებს აქტიურობისთვის. ამით გემშთავებით. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.